ვატაროთ ომში მყოფი უკრაინის ფასები მშვიდობიან საქართველოს. დაახლოებით 50 ჰრივნა არის 1 ევრო. ერთი პროტეინ ბარები ღირს 1 ლარი. ეს თეთრები ღირს 16-17 ლარი ღირს. ეს ჩვენ ბავშვობაში იყიდებდა, მე მგონი ახაც არის, ოღონდ თევზები რო იყო. 2 ლარ ნახევარი ღირს. გამარჯვებული რაღაცაც ვიპოვე 50 თეთრად. პურის სხვადასხვა ვარიანტი არის და 1 ლარიდან იწყება. იოგურტები ღირს 2 ლარი და 20 თეთრი სადღაც. სხვადასხვა ფასები არის, საშუალო ფასი 95 რო ავიღოთ, 6 ლარი გამოდის სადღაც კარაქი. ჩვენთან არარეალური ფასი რო არის, 3 ლარ ნახევარი ღირს და 1 ლიტრიანი რაც ღირს ჩვენთან, ის მოდის აი ამდენი. სადღაც 6 ლარი და 5 ლარი რო ღირს ჩვენთან. 4 ლარი ღირს ზეთი. ეს ნახევარკილოიანი თაფლი ღირს 7 ლარამდე. თქვენ ჭამეთ სუფი. მონობას მშვიდობა დაარქვით და იცხოვრეთ ასე.